შესაძლებლობს რომ გამოთქვა ორგანიზაციის პოზიცია დღევანდელ საკითხთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები მთავარი პროკურატურის მიერ თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების დაკავების ფაქტზე ხმაურება და მიიჩნევს პროკურატურის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სრულფასოვანი გამოძიება უნდა ჩატარდეს და შეესწავლოს თავდაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებული სხვა ტენდერების გამჭვირვალობის ხარისხი. Organizația არაერთხელ გამოეხმაურა ჯარისკაცების მოწამვლის ფაქტს, რის მიზეზიც ხშირ შემთხვევაში იყო გამარჯვებული კომპანიების მიერ მასზე დაკისრებული ვალდებულებების არაჯეროვანი შესრულება. აღნიშნული ფაქტი გახდა კრიტიკის საგანი და ორგანიზაციის მხრიდან არაერთი საჯარო მოთხოვნის მიუხედავად პროკურატურამ არ მოხდარა სათანადო რეაგირება. Ახალგაზრდა ადვოკატების შეფასებით მნიშვნელოვანია საქართველოს მთავარი პროკურატურა ჯერ უნდა შეასრულოს თავისი ვალდებულებები და მაღალი საჯარო ინტერესთან გამომდინარე შემჭიდროვებულ ვადებში გამოიძიოს თავდაცვის სამინისტროს მიერ ჩატარებული ტენდერის საკითხი. Ასევე უნდა დადგინდეს, რა კავშირი აქვს თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების სააქციო საზოგადოებას სილქნეთთან. Მიუხედავად ამისა, არ უნდა დავარღოთ უდანაშაულობის პრეზუმფცია, სანამ მათ მიმართ არ შევას სასამართლოში სასამართლოს მიერ გამოწყვნებელი განაჩენი. Ამიტომ უნდა დავალოდოთ სასამართლოს გაწოტილებას და ამ შემდეგ უნდა ვისაუბროთ მათ დანაშაულზე. Ამ შემთხვევაში ისინი ბრალდებულები და 48 საათში წარდგინებათ მათ ბრალი. Ასევე ამ საკითხთან დაკავშირებით ორგანიზაცია დამატებით კომენტარს გაკეთებს უახლოეს დღეებში, როდესაც უკვე მოხდება სრულფასოვანი შესწავლა. Ара, უდანაშაულოს პრეზუმფცია მოქმედებს, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენ ვიცავთ თუ არა ამას. უდანაშაულოს პრეზუმფცია არის კონსტიტუციის გარანტირებული უფლება, რომელიც მოქმედებს ყველა ადამიანზე, არა აქ ამას მნიშვნელობა თუ ეს ვინ არის და სანამ მათ მიმართ, ანუ ნებისმიერ ადამიანს მიმართ, სანამ არ შევა სამართლოს მხრიდან გამოწყნებელი გადაჭენი, არ შეგვიძლია ვისაუბროთ ჩვენ მათ როის არის დამნაშავე. დღემდე ეს არის ბრალდებული, ან ბრალდებული მარტივანაზე ან რა იჭვიტარი, მაგრამ დღემდე კანონმდებლობით აღარ მოქმედებს ეს ტერმინი, არის ბრალდებული შეცვლილი და ამ საკითხთან დაკავშირებით თავდაცვის მინისტრმა აუცილებელია კომენტარი გააკეთოს და როდესაც ჩვენ ნახულობთ დღევანდელი მთავარი პროკურატურის ბრიფინგის შემდეგ, რომ მოეწყო შემთხვევაში არიან აქ მაღალი თანამდებობის პირები და აუცილებელია მინისტრმა ამ საკითხთან დაკავშირებით გააკეთოს თავისი კომენტარი. Ანუ ყველა ადამიანი, ვინც არის დღეს ბრალდებული, არ უმეტესად მაღალი თანამდებობის პირები, სახელმწიფო შეწყვეტების თავდაცვის სამინისტროს შეწყვეტების კავშირ გამბულობის და შემდეგ დეპარტამენტის უფროსები და მთავარი სპეციალისტები და ანუ უკვე მაღალი რანგები არიან. უშუალოდ მინისტრი არ არის, მაგრამ ეს გაქვემდებარებული ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი პირები არიან თავდაცვის სამინისტროში. თქვენ წინ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი საუბრობდა, რომ პასუხისმგებლობა საჭიროა დაუყენოს მინისტრისაც, იმიტომ რომ ის ჩართული უნდა ყოფილიყოს. აუცილებელია რომ უნდა მოხდეს გამჭვირვალეთ გამოძიება და ის რომ უნდა კავშირებზე ვისაუბროთ და რა კავშირი ქონდა მაღალჩინოსნებს სინქნესთან, ამას თვითონ პროკურატურაც ამბობდა, ამბობდა რომ საქმეს გამოვიძიებთ და თქვენ ამის გარდა რაიმე მოთხოვნა გაქვთ? ანუ რა შეფასებას მიცემთ? გამოძიების ეხანუ ესე უშუალოდ არ შეიძლება ამისაუბარი რომ მინისტრი აუცილებლად იქნებოდა ჩართული ამ საკითხში ან არა, აუცილებელია გამოძიებამ დაადგინოს და რა თქმა უნდა უნდა შეისწავლოს ეს ფაქტის რომ მინისტრმა იცოდა თუ არა ამ ფაქტის შესახებ. Და ამიტომ აუცილებელია მინისტრის პასუხისმგებლობის საქმესაც ვეხებით დადგინდეს გამოძიების შედეგად და მან გააკეთოს ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი იყო თუ არა ამ საკითხთან დაკავშირებით გათვისნობიერებული ამ საკითხში. გამოძიება და ჩვენ ასევე ამ თემებთან დაკავშირებით არაერთი ბრიფინგი გამომართეთ, რომ ტენდერების საკითხთან დაკავშირებით, ასევე მოწამვლის ფაქტებთან დაკავშირებით, რომ არის ტენდერებით გაცებული კომპანიები, რომელიც კვებავს ქართულ ჯარს, ასევე სხვა დაცებულებებსაც, მათ შორის არის და სულხნედი და ანუ ესეც ანუ ტენდერი არის და იქაც ტენდერი იყო და ორივე შემთხვევაში ერთ და იგივე შედეგამდე მივდივართ და ანუ ჩვენი არაერთი გამოხმაურების შედეგი არის ეს.